გასუკვირა სამწუხაროდ ვერ შემოთავაზეთ ლიტერატურული რუბრიკა, მაგრამ დღეს მინდა ამ დანაკლისის შესახებ და ერთდროულად ორი ქართველი ავტორი მინდა მაყურებელს წარუდგინა, თამ თამელაშვილი და გიორგი კეკელიძე არიან დღეს ჩვენი ლიტერატურული რუბრიკის სტუმრები. მოგზანდით, შეგიძლიათ მოგზანდით ჩვენ სტუდიაში. მოგესალმებით, გამარჯობა. Ან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო და ხართ დღეს როგორც ვიცით საკმაოდ დაწვრილული დღე ქონდათ და ბევრი შეხვედრები ასე რომ მადლობა იმისთვის რომ ხართ. პირველი შეხვედრი უნდა დავიწყოთ, ეს იყო შეხვედრა სტუდენტებთან ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რომელსაც დღეს დაიწყეს განახლეს უბრალოდ სასწავლო პროცესი, როგორი იყო მათთან შეხვედრა და როგორ ჩაიარა? თამთა დაიწყებს? კი ბატონო. იმიტომ რომ პირველი შენ შეხვდით. კი ბატონო. პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. დღეს ჩვენ გქონდა ორ ნაწილიანი ღონისძიება იმ თვალსაზრისით, რომ ერთი მხრივ სტუდენტებს ვესაუბრებოდით ციგნზე, ციგნიერებაზე, მის მნიშვნელობაზე და მეორე მხრივ ძალიან ირიბად, მაგრამ მაინც წარმოადგენთ ჩვენი ციგნები და შესაბამისად ბუნებრივია ჩართულები იყვნენ თვითონაც იმ რა მიზეზის გამო, რომ რეალურად მეც ვფიქრობ, ისინიც ფიქრობენ და თამთაც ფიქრობს, რომ ასეთ ტიპის შეხვედრები აუცილებლად უნდა იყოს ორმხრივი, აუცილებლად უნდა იყოს ინტერაქტიული და შესაბამისად უნდა იყოს ცოცხალი. მე ძალიან მიხარია, რომ ამრავი მათგანი არის ციგნის მოყვარული, ამ სიტყვის არაპათეტიკური გაგებით ბუნებრივია და ეს უფრო დადასტურდა შეხვედრის ოფიციალური კვათ ნაწილის შემდეგ, როდესაც უფრო ადვილი ხდება ხოლმე საუბარი და ასევე ძალიან მიხარია, რომ ამ ქალაქში, რომელიც მართლა ძალიან მიყვარს, თან განსაკუთრებით წელიწადის ამ დროს ძალიან ზაფხულში ცოტა მიჭირს. ხო, ძალიან ბევრი ესეთი მოწადინებული და განათლებული სტუდენტია. მე ყოველთვის ვამბობ და ამას ვიტყვი ასევე ყოველთვის დაჟინებით და დაბეჯითებით, რომ არ არსებობს წარმატებული ქვეყანა დეცენტრალიზებული კულტურის პოლიტიკის გარეშე. წარმოუდგენელია, რომ ყველა ციგნის პრეზენტაცია, ყველა ლექცია და ყველაფერი ხდებოდა მხოლოდ დედაქალაქში. წარმოუდგენელია, რომ დღეს ქედაში ჩიყავით, ქორწდებით და იმ პროგრამით. დიახ, ხარ შეგული ბრომი. სანაგადავა თამ თემაზე, ალბათ თამ თემაზე უნდა ვკითხოთ, თქვენთვის ამდენად მნიშვნელოვანი იყო დღეული შეხვედრა და ის გამოხმაურება, რომლებიც სტუდენტებისგან წამოვიდა. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და მივესალმებ თქვენს მაყურებელს. ძალიან სასიამოვნო იყო, იმიტომ რომ ზოგადად მე ვასწავლით, ესე შეიძლება გიორგიც ასწავლის, გარდა იმისა რომ წერტ ვასწავლით კიდეც და ესეთი ინტენსიურად გვაქვს სტუდენტებთან ურთიერთობა და ჩემთვის თქო ბათუმის უნივერსიტეტში პირველად ვიყავი და ძალიან მომეწონა აუდიტორია, იმიტომ რომ ძალიან ცოცხალი აუდიტორია იყო, თქო გასაუბრება ჰქონდა, კამათიც ჰქონდა, რა ძალიან სიცოცხლით ავსებდა ამ პროცესს. გარდა იმისა, რომ ციგნებიც, როგორც გიორგი თქვა, ესე ირიბად წარმოადგინეთ. საბოლოო ჯამში მე ვფიქრობ, რომ ეს საინტერესო იყო ჩემთვისაც და სტუდენტებისთვის. ეს რამდენად მომზადებულები დაგვდნენ, ასე ვთქვა, სტუდენტები ამდენად? მე მგონია, რომ არ დაგვდნენ ხელოვნურად მომზადებულები, რაც ძალიან კარგია. მე ყოფილვარ შეხვედრებზე, სადაც ადამიანები რაღაცა საგანგებოდ არიან მომზადებულები, ყოველ შემთხვევაში წაკითხული აქვს დასაწყისი ციგნის და შესაბამისად შეიძლება არც არაფერი. ნაწილს ჰქონდა ჩვენი შემოქმედება წაკითხული, ნაწილს არ ჰქონდა, ვიღაცას გურიის გუბერნატორი ვეგონი და ეს შემდეგ ეს არ დიტრაგი. სატელევიზიოში ხედავენ ადამიანს, რაღაცა ხშირად ხედავენ და მეთმეტეს რაღაც კონკრეტული ამბავი ტრიალებს მის ირგვლივ, ზუსტად ვერ ხვდებიან რას წარმოადგენს ეს კაცი. ჩვენი ეთერი საშუალებითაც რა თქმა უნდა უნდა მოგცეთ აუცილებლად საშუალება თქვენი ბოლო პოეტური კრებული წერილები ხმისა. არა, მე უბრალოდ ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა ამ ადამიანების უმეტესობა იყო ნამდვილად საქმის კურსში, თანამედროვე ლიტერატურის პროცესში, იცოდნენ თამთა შესახებაც შესანიშნავად და კიდევ სხვების შესახებაც. თუმცა ბუნებრივია, უცებ ვიტყვი ამასაც, რომ ეს მართლა არის ჩვენი სერიოზული პრობლემა თანამედროვე ქართული მწერლობის, როდესაც ჩვენ რაღაც თვალსაზრისით ცოტა თვალს და თავს ვარიდებთ პოპულარიზაციას, მაინდამაც საკუთარი თავის არა, ერთმანეთის და ასე შემდეგ, იმიტომ რომ სხვანაირად უბრალოდ წარმოუდგენელია, თუ ადამიანი წერალი წერს იმისთვის, რომ ის წაიკითხონ, ხო? ეს ჩვეულებრივი ძალიან მარტივი მოცემულობაა და თუკი ჩვენ
ასე რაღაც გადაცემების მეშვეობით, შეხვედრების მეშვეობით, არ ვიტყვით რომ თანამედროვე ქართული მწერლობაზე მაგალითად არსებობენ შესანიშნავი თანამედროვე ქართველი ქალი მწერლები, სადაც ცოტა პრობლემას წავაწყდით, ხო, ვერ გაიხსენეს ძალიან ბევრი. Ну, თავისით ხა ამ ადამიანებთან ეს ციგნები. როგორც ვიცი, ძალიან ხშირად უსმენიათ ტელევიზიითაც ისეც ინტერნეტში რომ ან კითხვის პრობლემა არის ახალგაზრდებში. აი დღეს თქვენ ახსენეთ რომ ძალიან მომზადებული დავთქვათ ბათუმის უნივერსიტეტი და არახელოვნურად მომზადებული, ეს იყო კარგად წაკითხული ქონდათ და გააზრებული ქონდათ რა შეხვედრაზე სიყვნენ. ანუ დაგეთანხმები დიდი. ანუ არის ეს პრობლემა საქართველოში რომ კითხვის პრობლემა, ანუ არ კითხულობს ახალგაზრდებს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად სმენია ამასთან დაკავშირებით. მე არ მგონია. Да, это так упростаoba амбос ამ საქმეს. ეს პრობლემა მაინდა-მაინც ამ დროის ნიშანი, არავითარი კვლევა არ არსებობს მაგალითად რა ტიპის პრობლემები და მოცემულობები ქონდა ჩვენ მაგალითად 90-იან წლების დასაწყისში, არავინ არ იცის. თანამედროვე ინტერნეტი არ არსებობს. რამდენად კითხულობდნენ იმ ციგნებს, რომლითაც როგორც წესი ჩვენი ოჯახის თაროები სავსე იყო, მაინდა-მაინც ესეთი ქვას, ნუ ვესრით ახალგაზრდებს. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მკითხველი ახალგაზრდა არსებობს და შესაბამისად ძალიან ძნელია რაღაც საერთო სურათზე საუბარი. ის რომ ჩვენ ზოგადად პრობლემა გვაქვს განათლების თვალსაზრისით, ეს ცხადია და ეს სტრუქტურული პრობლემა ამას ყველა აღიარებს. რა თქმა უნდა, ეს რაღაც ესეთი ფუნდამენტური პრობლემაა, რომელსაც ჩვენ ძალიან სერიოზულად უნდა შევერკინოთ, მაგრამ ის რომ ხა საერთოდ არავინ არაფერს არ კითხულობს და მხოლოდ რაღაცა ესეთ სკეჩურ ტელეგამოკითხვებს დაყნობით რომ აი უცებ ვიღაცა შეეკითხებიან რომ აი ვინ იყო თამარ მეფე და მან არ იცის და ამით საერთო სურათის ხო და არა თუნდაც არ დაიბნეზე იმ კონკრეტულ ადამიანმა არ იცოდეს ამით საერთო სურათის დახატვა თლაც სწორი საქციელი არ მგონია სამთავროს უნდა კითხოს მეც მგონია რომ დღეს უფრო მეც კითხულობენ საქართველოში ვიდრე კითხულობდნენ რა ვიცი სტატისტიკა როგორც გარასწორს მაგრამ თქვათ ჩვენთან ძალიან ვითარდება სხვა ჟანრობრივი ლიტერატურა ბევრი თარგმნება შესაბამისად მე დღეს უფრო ბევრ ადამიანს ხედავ ვინც კითხულობს და პირველში ახალგაზრდებს და ხა უფროსებს და წინა თაობას ყოველთვის აქვს რაღაც წუხილები და პრეტენზიები მომდევნო თაობების მიმართ და მათ შორის შეიძლება იყოს ის რომ არ კითხულობდნენ მაგრამ მე არ მგონია რომ საბჭოთა კავშირში რაღაცა ისე განსაკუთრებულად მაღალი კითხვის ну საბჭოთა კავშირის ბოლო ხანებში მithumet ეს კითხვის დონე და ხარისხი ყოფილიყოს ისე რომ თქვათ შემიძლია თქვა რომ თუნდაც თბილისის წიგნის ფესტივალის ფარგლებში განსაკუთრებული მოთხოვნა იყო ზუსტად ქართულ ავტორებზე და მე ვიყავი ძალიან გახარებული რადგან უამრავი ქართველი ავტორი თავად იყო პროცესში ჩართული, ისინი თავად იძლეოდნენ ავტოგრაფებს, სცემდნენ კითხვებს და პასუხს და ასე შემდეგ, ანუ მათი უშუალო ჩართულობა პროცესში იყო ძალიან მაღალი. კი, ძალიან ტრენდულია. კი, ანუ ბევრი კეთდება იმისთვის, რომ ხო, თუნდაც თანამედროვე ქართული ლიტერატურა მივიდეს კითხველამდე, გამომცემლობები მუშაობენ ძალიან ბევრს, სახელმწიფო დონეზეც კეთდება ძალიან ბევრი, ხო ჩვენ გაიცად უნდა ვიყოთ ყველა ლაპარაკოს მოგონა შესახებ კონკურსში. კი. ამიტომ ყოველი მხრიდან, ну, ეს გააქტიურდა ბოლო 2-3 წელია, მაგრამ მნიშვნელოვანია რომ გააქტიურდა. ყოველი მხრიდან არის ხელშეწყობა იმისთვის, რომ მკითხველი გაიზარდა საქართველოში. თორემ მე დარწმუნებული ვარ, კარგი მკითხველი საქართველოს ყოველთვის არის. ქალი ავტორები ვახსენეთ, ბატონო გიორგი თქვა რომ რატომღაც ვერ გაიხსენეს ბევრი ქალი ავტორი, მაგრამ ამ სფეროში წყავს ძალიან კარგი წარმომადგენლები და ყავს ასევე ქალი პერსონაჟები, რომლებიც მარინეს ანგელოზებში ალბათ არიან განსაკუთრებით საინტერესო წარმოჩენილები, იმიტომ რომ მათი ხმა ისმის ძალიან კარგად, მათი ხმა ისმის იმ საზოგადოებაში, რომელშიც სხვადასხვა სოციალური პრობლემა განსაკუთრებით ალბათ მაინც უფრო კალებს ეხებათ. Убралд მე ეს კითხვა დავს, იმიტომ რომ აი გავიხსენოთ ქალი მწერლები ქართული ლიტერატურაში, არა იმიტომ რომ რაღაც ცოდნა შემომწმებინა, უბრალოდ იმისთვის დავსვი, რომ მე შემდეგ კითხვა დაგესვა, რატო არ ვიცნობთ ქალ მწერლებს ქართული ლიტერატურაში, რომ ისბლომა პასუხი საინტერესოა კითხვაზე. კი, გაიხსენეს ეკატერინე გაბაშვილი, ანა კალანდაძე, რომ ეს თანამედროვე და სალომე ბეინიძე თანამედროვედან, ანუ არ ყოფილა ის, რომ დუმილი ყოფილა არც ერთ შემთხვევაში. მაგრამ ამითი მე მინდა რომ ეს კითხვა დავსმინდა და მეორე მნიშვნელო კითხვასთან მივსულიყავდი და მეორე იმაზე ვისაუბრეთ, აი რატომ არ ვიცით ქართველი ქალი ავტორები ქართული ლიტერატურაში, რაც იმას ნიშნავს, რომ ისინი არსებობდნენ, უბრალოდ არ ვიცით. ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი არ არსებობენ. და წიგნის
წარდგინოთ, რაც ძალიან გაინტერესებს და რასაც ველოდებოდით ალბათ. ხო, არა, ციგნის ასე სიმბოლური წარდგენა იყო, მე მგონი რომ სატაპე არ მითხავს იმ წარდგენაზე ამ ციგნის შესახებ. ეს არის ჩემი ლექსების ციგნი, ვარ დაბრუნება პოეზიასთან, თუ არ ვიცი 2009 წლის, 10 წლის შემდეგ არ წარფე არ გამომიცი ამ მიმართულებით. რა შეეხება შინაარს და უფრო სწორედ თვისობრივ მხარეს, მე ამაზე ვერ ვისაუბრებ, ძალიან აბსურდული ამბავი გამო. თვისობრივ, ანუ შინაარსობრივ თვისობრივ მხარეზე თუ გნებავთ, ეს არის ერთგვარი სამნაწილიანი ციგნი. ერთი არის უშუალოდ ის, რაც სათაურად არის გამოტანილი, ანუ წერილები ღმერთს და მამაჩემს, ეპისტოლარული ტიპის, ისეთი ნახევრად ეპიკურ, ნახევრად ლირიკული მოგრძო ლექსები. მესამე არის ფოლკლორული იდიომატიკური ტიპის ციებები და მეოთხე არის მინიატურული პოეზია, წყალებში SMS პოეზია. ეს სამი ნაწილიდან შედგება, გამოსცა გამომცემლობაში ციგნები ბათუმში, ესეც სიმბოლურია ალბათ, რახან აქ ვიმყოფებით და არ არის ძალიან დიდი მოცულობის ცადე ამ ციგნზე და მაინც კონცენტრირებულად არ, მაგრამ ზოგადად მინდა ვთქვა, რომ ჩვენთან მივხვდეთ იმისა, რომ ერთი და ცოტა დაუკვირვებელი შეხედვით პოეზია არის ძალიან პოპულარული, ზოგადად არის ყველაზე არაკომერციული ჟანრი და ყველაზე უფრო საფრთხილო გამოსაცემი გამომცემელთათვის, თუ მაინც რაღაც სტატისტიკებს მოვიხმობთ. ალბათ ერთ-ერთი ვთქვათ, ესეთი არა მოწინავე ჟანრია. პოეზიის შესახებ გვაინტერესებს ალბათ. დავასრულებ ამას და ამისთვის ხალე მადლობა ეკუთვნის ამ გამომცემლობას, რომ ეს რისკი გასწია და მე მინდა ძალიან მოუწოდო და კიდევ ერთხელ ამბობ, არა მაინდამაინც ჩემს შემთხვევაში, კითხველს რომ იყიდოს და იკითხოს პოეზიაც, იმიტომ რომ მას ეს ჭირდება. რაც შეეხება SMS პოეზიას, ხალე ეს ცოტა დაнахევრად ირონიული სათაურია, იმიტომ რომ დღეს ჩვენ სათქმელი დამოკლდა ელექტრონულ ხანაში. თუმცა რეალურად ეს არის მინიატურული ტიპის პოეზია, არა მაინდამაინც ტანგა, ჰაიკუ ან გენდა, ისე ან მხოლოდ ფრაზები, რომელიც თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ თუ დაგჭირდება SMS-ებით. ესეგები. და ეკვილიბრიუმიც ალბათ. მე რიზეც ვიტყვი, ხადე ორ სიტყვას, ახან ზუსტად ვთქვათ, დაახლოებით 1 საათის წინ ვიყავი, არის ძალიან ლამაზი სოფელი ერთი მხრივ და ეს აქტუანებაც მინდა გამოვხატო, იმიტომ რომ ნამყოფი არ ვიყავი, ნამდვილად მე ვიყავი. მერის ქედას რაიონი. ხო, საინტერესო, მართლა ძალიან ლამაზი. მე მაღალმთიან აჭარაში ბევრგან ვარ ნამყოფი, უბრალოდ იქით არ გადამიხვევი არასდროს და დღეს ხვდა ეს პატივი, ქალბატონმა ინგა გოგიბერიძემ წაგვიყვანა, ის ჩაერთო ჩვენს მოძრაობა ეკვილიბრიუმში. ვიყავი სკოლა პანსიონში, სადაც ამ ბევრი შესანიშნავი ბავშვი ნახე და ნახე ადამიანები, რომელთაც მართლა უნდათ რომ კონდეთ ბიბლიოთეკა. მე ყოველთვის ვაწყდები ხოლმე ამას, უცებ გეტყვით აი ამ პრობლემას და ესეც არ არის მართლა პათეტიკური, რაც ყველაზე უფრო ვთქვათ, ნაკლებად ზის ჩემში, რომ ადამიანები, რომელთაც მე ხვდები სოფლებში, ცხადია პირველი პრობლემა ყოველთვის არის სოციალური, ეს ბუნებრივია, ხო? ვიღაცას საკვების პრობლემაც აქვს, ვიღაცას სხვა ტიპის მოცემულობები აწუხებს, მაგრამ მართლა არ შემხვედრია სოფელი და განსაკუთრებით სხვა შორის აჭარაში, სადაც თითქმის ყველა სოფლის ბიბლიოთეკა დაგებილი იყო, რომელთაც გულწრფელად აღსდომებოდათ წიგნი და კომპიუტერი. და შესაბამისად მე მინდა მოუწოდო არა მხოლოდ სახელმწიფო უწყებებს, ძალიან ბევრი ბიზნესმენია მათ შორის აჭარაში და აი არაფერს არ წარმოადგენს ერთი ლეპტოპის ყიდვა და პატარა ინტერნეტის დაყენება რომელიმე სოფელში, რომელიმე სოფლის ბიბლიოთეკაში, სკოლის ბიბლიოთეკაში და ჩაერთოს ჩვენს მოძრაობაში, ცალკე გააკეთოს ეს ყველაფერი. ჩვენ ამაში არც არაფერს არ ვითხოვთ და ეს საერთოდ არ არის ფინანსურად მომგებიანი აქტივობა, ოდნავაც პირიქით. და თვითონ მივიდეს, თვითონ დატოვოს ციგნები, თვითონ ვთქვათ, მიიტანოს კომპიუტერი. ეს არის ნამდვილი ინვესტიცია, ინვესტიცია, რომელიც პირდაპირ მოგებას არ ეძლევა, ფულად ცხადია, მაგრამ მომავალში განათლების მიმართულებით ვთქვათ, ჩადებული ინვესტიცია, მე მგონია საბოლოოდ მაინც ყველაზე უფრო მოგებიანი. გვიყურებს ახლა ეს ადამიანები, განსაკუთრებით კევინს ქვემოქმედებას ეწევა და შესაბამისად ალბათ გაითვალისწინებენ იმას, რომ სოფელში გააკეთებული ქვემოქმედება და ინვესტიცია ძალიან კარგ შედეგს მოიტანს ამავალოდ ჩვენი ქვეყნისთვის. კითხავთ აუცილებლად, რამდენად შეწყვის ეს პროცესი
რეგიონებში და ასე თქვა სოფლებში ჩატანა მიტანა წიგნების მიწოდება იმ ადამიანებისთვის, ვისაც ეს აინტერესებს, რა თქმა უნდა, ზოგადად ალბათ სამხედროებას, კულტურას და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, თავის თავად, იმიტომ ჩვენ თავიდანვე ვახსენეთ, რომ საქართველოს მარტო თბილისი არ არის და არ შეიძლება ბიბლიოთეკები იყოს თბილისში. მარტო თბილისის მოსახლეობას ჰქონდა ეს ინტერნეტთან ხელმისაწვდომობა და ასე შემდეგ. და ეს გვაძლევს ძალიან დიდ უთანაბრობას თბილისსა და რეგიონებს შორის და მით უმეტეს სოფლებს შორის, ხო? ანუ მე არ ვარ მეტნაკლებად ვიცნობ ამ სიტუაციებს და სულ მიკურს ხოლმე, რომ აი უკეთესში რაში შეიძლება მდიდარმა ადამიანებმა დახარჯონ ფული, ვიდრე იმისთვის, რომ თუნდაც როგორც გიორგი თქვა, ბიბლიოთეკას უყიდონ წიგნი ან კომპიუტერი და ამით ადამიანებს საშუალება მისცეს მიეცეს იმისი, რაც არ აქვს. უბრალოდ ვერ ხვდები რატომ ფასობს არ ვიცი რაღაცა მანქანა, კარგი ერთი მანქანა, ორი მანქანა, ნუ აი ხო რაღაცა ზღარი აქვს და რატო არასდროს არ მოსდით თავში იგივე ვთქვათ ბიბლიოთეკების გახსნა ბავშვებისთვის ან მოზარდებისთვის, რომელსაც მართლა შეუძლია ესეთ შედეგები მოყვეს და მართლა შეცვალოს ადამიანების ცხოვრება, იმიტომ რომ ბოლოს ყველა საბოლოო ბოლო არის სიკვდილი, ასე რომ ამ სუ მგონია რომ დიდარ ადამიანებს ავიწყდებათ, რომ ერთხელ მოკვდებიან და მდიდარსაც და ღარიბსაც რაღაც ერთნაირი საფლავი აქვს საბოლოო ჯამში. ხო, ანუ საფლავი აბსოლუტურად სხვანაირი აქვს, მაგრამ შიგნით ერთნაირად აქვს. ერთი და იგივეა. ან დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენი სტუმრები, თამთამ ელაშვილი მწერალი და გიორგი გელაძე ასე მწერალი იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა თქვენ რომ იყავით ჩვენი სტუმრები.